აუ დედა, ჩემი ძმა მაბრაზებს, რამე უთხარი რა. სულ მაბრაზებს. ჰა. საბა, რატო აბრაზებ? პატარაა ხო იცი რა, თქვენი ჩხუბის ნერვები მე არ მაქვს. არაფერი არ მიქნია. პროსტა ერთი ცალი კამფეტი ავაცალე, რა იყო რა? მაგაზე ჩხუბობ? დებილო ბავშვი. დებილი შენ ხარ, ვის ეუნები? ეგ კამფეტი მე ჩემთვისაც, ეგ კამფეტი ჩემთვის კარგი იყო მაინც. ყველაზე კაი კამფეტი რომელიც მქონდა, ეგ გამაცალა. ძაღლი ბავშვი. კაი, ახლა ერთი კამფეტის გამო რაზე ეჩხუბები შენ ძმას? არ უნდა გაუყო, შენი ძმა არის. ვახ. ახლა წადით თქვენ ოთახში, თქვენი ნერვები არა მაქვს. მალე! აუ, ეგ კამფეტი ძალიან მიყვარდა რა. წავიდი რა. პროსტა ნახე რა. მეგობრებო, თუ გინდა რომ part 2 გამოვიდეს, part 2 იქნება 10 ლაიქზე. კარგად.